ჩვენი სტუდიის სტუმარი გახლავთ გიორგი ერისთავის სახელობის გორის სახელმწიფო დრამატული თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი ბატონი ნიკოლოზ ჰაინაშვილიძე. ნიკოლოზ, დილამშვიდობისა, მოგესალმებით, მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. თქვენ მადლობა პირიქით. ბევრი სიახლე გაქვთ გორის თეატრში, შემოქმედებითი ცხოვრება დუხს, რამდენიმე პრემიერა გამოუშვით, ბოლო ორ სპექტაკლზე ვსაუბრობ ახლა ამ შემთხვევაში. ეს არის „ქეიფი სოლოლაგში“, რომლის რეჟისორი თქვენ ხართ, ასევე ლიტერატურული კომპოზიცია „მემოვალ სიზმარში“. სიზმარი. დიახ, აი რომ მოგვიყვეთ სიახლეების შესახებ და აი როგორ ჩაიარა პრემიერებმა. მოგესალმებით პირველ რიგში, დიდი მადლობა მოწვევისთვის. რა ვიცი, როგორ გითხრათ, ხა საკმაოდ რთული პერიოდი მომიწია, იმიტომ რომ ესე არ მქონდა დაგეგმილი ორივე ერთად გამოგვეშვა, სხვანაირად ვაპირებდით, უბრალოდ რაღაც ტექნიკურად ისე მოხდა, რომ ბოლოს ერთდროულად მოგვიწია ამ პრემიერების თამაში და ცოტა მართლა დუხსო ისე პირდაპირ გაგები და იქ ყველაფერი, იმიტომ მართლა ორ სცენაზე მიდიოდა ერთდროულად რეპეტიციები, მუშაობა. რავი, ჩემთვის ეს უკვე მეოთხე სპექტაკლია გორის თეატრში და რავი, დიდი ბედნიერი ადამიანი ვარ ამ ხრივ, რომ ამ ხალხთან მომიწია მუშაობა, იმიტომ მე აქამდე კიდე იმდენად არ ვიყავი თითქოს ამ თეატრთან იმდენად გაცნობილი. კიდე სხვა მხრიდან დავინახე ეს თეატრი, კიდე სხვა მხრიდან დავინახე ეს არაჩვეულებრივი მსახიობები, ეს დასი, რომელიც მზად არის, აი მოყვებიან ყველაფერში, ისინი მზად არიან. სულ ცოტა რაღაცა ის გვაკლილა და მე მგონი ნამდვილად მივახცევთ იმ დონეს, რომ აი ეხლა თუნდაც კულტურის სამინისტროსთან ერთად გეგმავთ თეატრის რეაბილიტაციას, რემონტს და შენობასთან დაკავშირებული პრობლემები რომ ქონდათ, ეს გადაიჭრება. კი, დაწყებულია მუშაობა, უკვე ერთი წელია ვმუშაობთ და რავი, ჩემი წარმოდგენით რამოდენიმე რაღაც პერიოდში გორში, საქართველოში ზოგადად კიდევ ერთი ისეთი ძალიან მნიშვნელოვანი თეატრი ახლიდან გარდაისახება და ახლიდან მოგვევლინება. ყოველ შემთხვევაში პირველი ნაბიჯები ამ კუთხით უკვე ნამდვილად გადაიდგა. ცოტა რთულია ჩემზე თქვა, იმიტომ მართლა ამდენი წლის განმავლობაში ადამიანები მიდიან აი ამ პერიოდამდე, რომ გვეღირსოს და გორშიც შეიქმნას ის თეატრი. თეატრი გორში არის ერთადერთი სივრცე, სადაც მაყურებელი, რა ვიცი, ნუ იქ არც კინო არ არის, არც სხვა ის არ არის, თეატრი არის უმნიშვნელოვანესი. ისედაც თავის წარმოშობით გორიდან მოდის ქართული თეატრი და ნამდვილად. და გიორგი ერისთავის ახალგაზრდა კი ბატონო და ამიტომ ნამდვილად ერთ-ერთი ყველაზე დიდი საქმე. აი რადგან ამ თემას შეეხეთ, ნიკოლოზ, მინდა გკითხოთ დაინტერესებაზე ხალხის მხრიდან. და ჩვენ შემდეგ რა თქმა უნდა იმ პროექტებზე და სხვადასხვა მიმართულებით სიახლეებზე გავაგზავნებთ საუბარს. რამდენად დიდია დაინტერესება გორელი მაყურებელი, ინდომებს თუ არა, აქ თუ არა სურვილი, ნუ ხიდა დაეს. გამორჩეული მაყურებელია ნამდვილად. აი როგორ გითხრათ, სვა ჯერჯერობით აი სუ ანშლაგები. მაყურებელი გვანებივრებს, არ ქვია, უყვარვართ, ზედარი გადა, აი რაღაცნაირი იდეალურად არის ამ ქალაქში აწყობილი ამ ხრივ საქმე, რომ თეატრი და მაყურებელი იმდენად ორგანულად არიან ერთმანეთთან, ისე ელოდებიან ყოველ სიახლეს, ყოველ აი ჩასვლას, თუნდაც აი ახლა იგივე მოძრაობის თეატრს ამბობდით 28-ში ჩამოვლენამდე, ამ ჩემი მართველობის პერიოდში ერთი წლის განმავლობაში რუსთაველის თეატრი იყო რამოდენიმე, თუნდაც ეს ფესტივალი, რომელიც ახლა ჩატარდა, ფესტივალზეც აუცილებლად უნდა გითხოთ, ვიდეოს პლუს თეატრი, ესეც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ ბატონ ლევან ხეთაგური მართავდა ამ ფესტივალს წლების განმავლობაში თბილისში და ამჯერად უკვე რეგიონში გადმოვიდა და საკმაოდ დიდი გამოხმაურება ჰქონდა ჩვენთან, იმიტომ ქორეოგრაფიული 4 წარმოდგენა ვაჩვენეთ, ეს უნიკალური სპექტაკლები კასტელუჩი, ბოფოსი, ლეპაჟი, ასე რომ ამ წარმოდგენებს, რა ვიცი, თავისი ქალბატონი თამარ კიკნაველიძე მიუძღოდა ამ სპექტაკლებს, ის ყვებოდა მის შესაძლებ წარმოდგენების შესახებ. მოგეთ, რა ვიცი, ჩემთვის ძალიან ისეთ პერიოდია რა. თეატრ პლუს ვიდეო, ხო, ასე ერქვა? დიახ, თეატრ პლუს ვიდეო. ფესტივალს თეატრალური ქორეოგრაფიული წარმოდგენები იყო ნაჩვენები პრინციპში რა. დიახ, და ძალიან მნიშვნელოვანია ხომ თეატრალური, ესე იგი, ცხოვრების გამოცოცხლების კუთხით ქალაქისთვის და ჩვენ არ გვავიწყდება ხო რა ქალაქზე საუბრობთ, ცოტა ხნის წინ ომი გამოიარა ამ ქალაქმა და ისეთი. ესეც ყოველთვის თან დევს თითქოს ამ გორს თავისი ბედის წერა აქვს ეს სიმძიმე, იმიტომ რომ იქ ომი პრინციპში არ დასრულებულა, ჩვენ რაღაცნაირად აქ
ცოტა სხვანაირად ვაფასებთ აქ მაინც თბილისის სხვანაირად ჩქებს სიცოცხლე. იქ ეს ხაზგასმა სუ არის, იმიტომ ყოველ დღე რაღაცა ისეთი ამბავი ხდება და ყოველი სპექტაკლი ძალიან დიდ მნიშვნელობას იძენს. მithumetes ეხლა ამ ეტაპზე, როდესაც აი ნოდარ მაჭარაშვილის პიესა გავაკეთეთ KIP-ის ოლაკში, ეს არის 23 წლის ისტორია, 23 წელს მოხდარი კოტე აფხაზის ისტორია, საკმაოდ ისეთი ეროვნული ისტორიული სიუჟეტი. დიახ, სადაც აი 15 ბიჭი თავს წირავს პრინციპში ამ ხრეტენმა. და ეთხოვენ ბოლოს კეიპს, ეს კოტე აფხაზის ცნობილი ისტორია, როდესაც დახვრეტის წინ მან თხოვა, რომ ბიჭებ სულ ყველა ერთად გვაქეიფეთ ზოლოლაკშიო. აი ამ სიუჟეტის გარშემო ვითარდება მოვლენები. დასაც მინდა რომ ვკითხოთ ასევე, ეხლა მე აფიშას რაც თვალი მოუკარი ამ სპექტაკლის კეიპს ზოლოლაკში, ია კაბატონია საკანდალიძე არის მუსიკალური გაფორმების ავტორი. ასევე ძალიან ბევრი რუსთაველის თეატრის მსახიობიც მონაწილეობს. კი ბატონო, ორივე სპექტაკლში თითო მსახიობი ერთგან, ზუკა პაპუაშვილი კეიფისოლაკში და დათო დარჩიას თხოვეთ დახმარება. დიახ, ძალიან ბევრი არ გამოვიდა, მაგრამ კოლაბორაცია. დათო დარჩია და ზუკა პაპუაშვილი უკვე. არა, იცით რა, ნუ მე თვითონ რუსთაველის თეატრშიც დიახ, მუშაობ პარალელურად და ამიტომ ჩემთვის რუსთაველის თეატრი და გორის თეატრი ამ შემთხვევაში რაღაც ის სივრცე გახდა, სადაც ჩემი ძლია თუნდაც ესეთი ექსპერიმენტები გავაკეთო, სადაც ამ ორი თეატრის მსახიობებს თან ერთად ამ კოლაბორაციების შედეგად შევქმნით ესეთ ну, ყოველ შემთხვევაში. აი, ეგ რამდენად არის მნიშვნელოვანი, რასაც ახლა ახსენებთ, სხვადასხვა თეატრის აი კოლაბორაცია და ერთად მუშაობა ხალხისთვის, რამდენად იწვევს ეს პოპულარიზაციას? რა თქმა უნდა, პოპულარიზაციაც თავისთავად, იმიტომ რომ ძალიან უყვართ რუსთაველის თეატრი, წეს მსახიობები კონკრეტულად, როგორც გორში, ასევე მთელ საქართველოში. ამის გარდა თვითონ მსახიობებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ იქ ისინი ერთად იწებენ, ეხლა ბატონი რობერტის მსახიობები ისეც ყოველთვის გამორჩეულები არიან ჩემთვის ყოველ შემთხვევაში. ასიანავდოთ, მაგრამ კი ბატონო, და ყოველთვის უდიდესი გამოწვევაა და უდიდესი გამოცდილებაა. დარწმუნებული ვარ ჩვენი მსახიობებიც აქედან თავის სხვა სივრცეს და სხვა მაყურებელსაც ალბათ დიდი მნიშვნელობა აქვს მსახიობისთვის სცენიდან. რა თქმა უნდა, ასევე რუსთავ იმ ბიჭებისთვისაც უბრალოდ ესე მათ ორივე უდიდესი სიამოვნებით გაატარეს ეს რაღაცა თვენახევარი გორის თეატრთან და რა ვიცი, იმედი მაქვს კიდე არაერთი ესეთი კოლაბორაცია, არა მარტო რუსთაველის თეატრთან, ძალიან დიდი სურვილი მაქვს სხვადასხვა თეატრთან. აი თქვენ ახსენეთ მოკლედ მოძრაობის თეატრი და კახაბაკურაძე გეწევათ 28-ში. კი ბატონო, 28-ში ფაუსტს ეთამაშებენ და ესეც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ კახასთან ერთად პრინციპში წელი ეს ჩემი წლები ახალგაზრდობა, რა ვიცი, გავდივართ ერთად ამ პერიოდს და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ის გვესტუმრება და ძალიან მიხარია, რომ ის მაყურებელი ნახავს იმ თეატრს, იმ თეატრალურ წარმოდგენებს, რომლებსაც მე ვთვლი, რომ არის დღეს ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ნახოს ხალხმა. ასევე ბატონი ძიმა დგავს ღვთისიაშვილი, დანუკა ხუსკივაძე აპირებს დადგმას, ეხა სტუდენტი დგავს გიორგი თენაძე. ეს რა ვიცი რა, ჩემთვის ანუ დასაწყისში რომ დუხს ცხოვრება თქო, დუხს და ჩქებს. და ორი რეპეტიცია და ეხა დროებით რაღაც ექსპერიმენტული სცენაც იყო გორის თეატრში და ამ რემონტთან დაკავშირებით კი ცოტა ხნით მოგვიწია დახურვა, მაგრამ ეხა იმ ეტაპზე მივდივართ, რომ მე მგონი მესამე სივრცეც დაგჭირდება უკვე. დიახ, ლიტერატურულ კომპოზიციასაც მინდა უფრო მეტი რომ გითხრათ. აი ინსცენირების ავტორი გიორგი ლობჟანიძეა, თქვენ ხართ რეჟისორი. აი შინაარსობრივად რას ეხება თქვა, რა ნაწარმოებებზე არის დაფუძნებული, რომ გითხრათ. გალაქტიონის ესეთი ფანტაზია სავით შეიძლება ითქვას, მისი ცხოვრებიდან, შემოქმედებიდან, მაოთ, ну, გალაქტიონი ისეთი ავტორია, როდესაც მისიც ჩვენთვის ძალიან ძვირფასი ლექსები, რა თქმა უნდა, არაერთი არის, თუმცა ყოველ ლექსი იქ იმდენად მნიშვნელოვანია, მის გარშემო შეგვიძლია სიუჟეტიც ააწყო და მოყვე კიდევაც გალაქტიონის ისტორიას ჩვენც, აი ესე რამოდენიმე ჩვენთვის მნიშვნელოვანი ლექსით შევეცადეთ მოგვეყოლა გალაქტიონის ორი გალაქტიონის მხარე, გალაქტიონის რომანტიულის და გალაქტიონის, რომელიც რეალურად საკმაოდ რთულ ძიმე პირობებში უწევდა ცხოვრება და ფსიქიური ჭიდილი თუნდაც იმ რეჟიმთან, რომელსაც აი ვერ ციტყვი კონფორმიზმია, ეს არ არის იმ ადამიანმა რაღაცნაირად შეძლო აი ამ ქარტეხილში გაევლო ისე, რომ ბოლოს გაფრენილიყო კიდევაც. მსახიობის განსახიერებულ პერსონაჟზე რას გვეტყვით? გალაქტიონის
It's it's როგორ იყო ორივე გალაქტიონს თამაშობდა ამ შემთხვევაში მაკაც და შალიკაშვილი და გალაქტიონიც იმიტომ ერთი იყო მისი შინაგანი სამყარო რაღაცნაირად ესე ხალურად წარმოვიდგინეთ კი ბატონო არაჩვეულებრივად კი პრინციპში მაკას შესრულებაზე დავეყრდენით ახლა და მის გამო ავაწყეთ სწორედ ეს რომ ჩემთვის ძალიან საყვარელი სფეროა ეს ლიტერატურული თეატრი, პოეზია და ძალიან მნიშვნელოვანად მიმაჩნია რომ ბორის თეატრში იყოს თუნდაც მცირე სცენაზე ესეთი სივრცე, სადაც თვეში ერთხელ მაინც ადამიანი შეძლებს და მოვა ახალ რაღაც პოეტურ წარმოდგენას ნახავს ესეც. ნიკოლოზ, თქვენთან შეხვედრისას არ შემიძლია ხოლმე რომ არ ვახსენო ბატონ მირიანშვილიძე, რომლის გარდაცვალებიდან გავიდა ერთი წელი რამდენიმე დღის წინ და ძალიან დიდი მხატვარი ქართული თეატრის. თუ ითვალისწინებთ ხოლმე რომ აი როგორ შეაფასებდა თქვენს საქმიანობას, აი ამ ახალ გამოწვევას ახლა თქვენთვის, რასაც გორის თეატრი ქვია და სამწუხაროდ ვერ მოასწრო. ვერ მოასწრო და ამიტომ გეკითხები. ზუსტად მაგ პერიოდში მოხდა ჩემი მანდ მისვლა და ეხლა აი ამ სპექტაკლში ნოდარიკოს კეიპისოლოლაკში გამოვიყენე ასე რომ ვთქვა ციტატა მირიანს კონდა გაფორმებული სოსონემსაძესთან კამანის გულწითელა ჩიტები ეს პიესა და მისი პატარა ეკლესია დგას იქ და ის გადმოვიტანეთ და ამ ჩემ სპექტაკლშიც რაღაცნაირად ესე ციტატად გავაჟღერეთ იმიტომ რომ რა ვიცი მიხარია ხოლმე ყოველთვის მირიანმა იმის გარდა რომ ის იყო რუსთაველის თეატრის ხატვარი შეძლო თავის ცხოვრების განმავლობაში რომ საქართველოს თითქმის ყველა თეატრში რაღაც თითო სპექტაკლი მაინც გააფორმა ის თავის პატარა სიყვარული ყველა თეატრში ძალიან დიდი მასშტაბის ხელოვანი იყო და ძალიან თავმდაბალი ადამიანი გაიხარეთ დიახ და ბატონი რობერტ სტურუას ასე ვთქვათ შეფასებაც ალბათ არის თქვენთვის უმნიშვნელოვანესი რუსთაველის თეატრში ამდენი წელი რუსთაველის თეატრში ერთად მუშაობთ დიახ და ბატონი რობერტი ყოველთვის არის განსაკუთრებული პიროვნება დიდი მაესტრო ალბათ თქვენთვის კიდევ უფრო მნიშვნელოვანი არანაკლები დუღილია ახლა რუსთაველის თეატრში ბატონი რობერტი აკეთებს ესქილეს პრომეთეს ასე რომ იქაც საკმაოდ დიდი ვნებათა ღელვა არის სამწუხაროდ ვერ მოახერხეთ რომ ახლა ამ პრემიერებზე ჩამოსულიყო ბატონი რობერტი მაგრამ იმედი მაქვს შემდეგ პრემიერებზე უკვე მას მე რას გამოუშვებს თვითონ სპექტაკლს გვეწვევა როდისთვის ველოდოთ პრემიერას თუ არის მაისის დასაწყისში გვექნება რუსთაველში ეს პრომეთეს დიდი სიამოვნება ელოდება მოკლედ კიდევ ერთი საჩუქარი ბატონი რობერტისგან წარმატებას უსურვებთ გორის თეატრს წარმატებით თქვენ ნიკოლოზ და მაყურებელს შევახსენებთ რომ გორის გიორგი ერისთავის სახელობის სახელმწიფო დრამატული თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი რეჟისორი ნიკოლოზ ჰაინეშვილიძე იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი